უკვე მეოთხე წელია მას შემდეგ რაც мама ესე ტრაგიკულად გაურკვეველ სიტუაციაში დავკარგე. სიმაღლიდან ვარდნა დასახელდა მიზეზად. თითქოს мама ავიდა მაღლა სართულზე რაღაცის გასასწორებლად. მამას არ უხდებოდა სიმაღლეებზე ასვლა, იმიტომ რომ მას კონკრეტული საქმე ჰქონდა, ერთ თანადგართან მუშაობდა ძირითადად. არც ერთმა ოჯახის წევრმა არ ვიცით როგორ მოხდა. მოდიოდნენ ჩვენს ოჯახში, ჩემ ძმასთან იურისტები და ესაუბრებოდნენ კომპანიის სახელით, ნუ აღუწერდნენ სიტუაციას ისე, რომ თითქოს მამას სიჩქარით და თითქოს თვითო მამას დაუდევრობით მოხდა ყველაფერი. მოვაწერე ხელი იმას, რომ არ ვუჩიოდი კომპანიას და პრეტენზიები არ მექნებოდა, ასე თვითონ ჰქონდათ განმარტებული, რაც ფიქრობ, რომ ძალიან დიდი შეცდომაა. სწორედ იმ პერიოდში, იმავე დღეებში, როცა ყველაზე მძიმე განცდების ქვეშ ვიყავით ოჯახის წევრები, იყო რაღაც მინიმალური კომპენსაციის შემოთავაზება მგონი სადაზღვეო კომპანიისგან, სასაცილო ფასია უბრალოდ ადამიანის ჯანმრთელობის დაზღვევა რაღაც თეთრებში. ყველაზე მეტად განცდა იმის, რომ შეცდომა დაუშვით, გამიჩნდა სულ ცოტა ხნის წინ, მაშინ როცა სწორედ მამას კომპანიის ფლობელებთან მომიხდა შეხვედრა და მათ წარმოდგენა არ ჰქონდათ იმ ერთ-ერთი თანამშრომლის არსებობის შესახებ, რომელმაც სრულიად ახალგაზრდა. აი, ჭაღარაც კი არ ჰქონდა მამას თმაში შერეული და სრულიად ჯანმრთელმა სიცოცხლე დაასრულა თავისი ცათამბჯენების შენებისას. მაშინ როცა მამას შესახებ გავიგე, მითხრეს, რომ მამამ ფეხი იტკინა და შინაგანად ყველაფერი ვიფიქრე, ყველაფრისთვის მოვემზადე და ღმერთს თხოვდი, რომ ოღონდ ამას ერთხელ მაინც შევხვდე კიდე და თუნდაც ნუ ექნება ფეხები. მხოლოდ სიცოცხლე მინდოდა, რომ გადარჩენილიყო და შემეძლო გამკლავებოდი ყველა მოლოდინს ღვა, რაც შეიძლება მომხდარიყო მისი ჯანმრთელობის მხრივ. ადამიანები დაიცვან იმ დონეზე მაინც, რომ სიცოცხლეს ნუ დაკარგავენ თორემ. თუ კი რაღაც შემთხვევითობა უნდა მოხდეს, ვიცით, რომ ეს სამუშაო ძალიან რთულია და იმ დასაქმებულებმაც იციან, რომ ძალიან რთულია, მაგრამ წლების განმავლობაში ეჩვევიან და მათ უნდა ჰყავდეს კონტროლის სახით ვიღაც, ვინც მოსთხოვს, რომ აუცილებლად უნდა ეხუროთ დამცავი ქოდი, აუცილებლად უნდა ეცვათ შესაბამისად და ეს უნდა იყოს რეგულირების სახით. ვაპირებ, რომ მივაწვდინო ხმა მათ, ვისაც სრულიად დაუცველებს უხდებათ მუშაობა. მივაწვდინო ხმა მათ, ვინც სწორედ ჩემ მდგომარეობაშია და ვინც უკვე დაკარგა უახლოესი ადამიანები, მხოლოდ იმიტომ, რომ მუშაობის პროცესში არ ჰქონდათ შრომის უსაფრთხოება დაცული. სრულიად მოულოდნელმა ტრაგედიამ, თავზარდაცემამ, მაფიქრებინა, რომ ვერაფერ შევცვლიდი, მაგრამ ახლა, მაშინ როცა ეს ყველაფერი წლების განმავლობაში ჩემში ტრიალებს, ფიქრობ, რომ შეცვლის სწორედ ჩვენ მიერ გადადგმული ნაბიჯები, შეცვლის იმას, რომ რაღაც უკეთესად იქნება.